გამარჯობა ეთერშია ბიზნესი რუსთავი ორზე მე ჟურნალისტი სოფლო ხანაშვილი სოფლოს უმსხვილესი კრიპტო ბირჟის ბაინენსის დაფუძნებელი საქართველოში ინვესტირებით ინტერესდება ჩამპენ ჟაო რომელიც ბლუმბერგმა 2020 წელს ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან ადამიანად დაასახელა თბილისში ჩამოვიდა და პრემიერ მინისტრსა და სექტორის წარმომადგენლებს შეხვდა საქართველოში ვიზიტის მიზანი მედიას პრეს კონფერენციაზე გაუმხილა რომელსაც ჩვენი ჟურნალისტი თეო სირბილაძე ესწრებოდა ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება თეო კონკრეტულად რა გეგმები აქვს ცნობილ მეწარმეს საქართველოსთან დაკავშირებით და როგორ აფასებს ჩვენი ქვეყნის საინვესტიციო კლიმატს ბაინესის დამფუძნებლის შეფასებით საქართველო არის საკმაოდ ინოვაციური ბაზარი, ეკონომიკა სწრაფად განვითარებადია, გაციფრულებული სერვისების წილიკი არის ძალიან მაღალი, მით უფრო საფინანსო სექტორში, მსოფლიოში უმსხვილესი კრიპტო ბირჟის აღმასრულებელი დირექტორი საქართველოს განიხილავს როგორც ტექნოლოგიურ ჰაბს და აქ წარმომადგენლობითი ოფისის გახსნასაც გეგმავს. ჩანკვენ ჟაო არ გამორიცხავს არამხოლოდ ბლოკჩეინ ტექნოლოგიებში, არამედ სხვა ინდუსტრიებში ინვესტიციების განხორციელებასაც, თუმცა მეორე საკითხი რამდენად არის მზად საქართველოს კანონმდებლობაში კრიპტო ბირჟების რეგულირებისთვის ინფორმაციისთვის გეტყვით რომ საქართველოს ეროვნულ ბანკს უკვე დაწყებული აქვს კრიპტო აქტივების სავაჭრო პლატფორმის რეგულირების პროექტზე მუშაობა შემუშავებულია კიდეც ჩარჩო პროექტი რომელიც ყველაზე მეტად ორიენტირებულია ფულის გათეთრების რისკების გამორიცხვაზე სამთავრობო ეკონომიკური გუნდი ფიქრობს რომ მოწესრიგებული კანონმდებლობა საერთაშორისო სტანდარტებით მუშაობის შესაძლებლობას შექმნის და ასევე ხელს შეუწყობს პირდაპირი უცხოური ინვესტიციების ქვეყანაში ინოვაციების მიმღებლობა ძალიან მაღალ დონეზეა. მე შევხვდი საქართველოს პრემიერ მინისტრს და ჩვენ შორის საუბარი ძირითადად შეეხებოდა საკითხებს, თუ როგორ შეიძლება რომ მეტად ვიყოთ წარმოდგენილები ამ ქვეყანაში. ჩვენ დავინახეთ მათი მზაობა თანამშრომლობის გასაძლიერებლად. ასევე იმედი გვაქვს რომ ხარს დაგვიჭერენ ფინანსური სექტორის მარეგულირებლები და სფეროს სხვა წარმომადგენლებიც. ყოველი ასეთი დიალოგის მერე ჩვენი ნდობა ქვეყნის მიმართ უფრო და უფრო მეტად იზრდება და ასევე გვიჩნდება სტიმული რომ ამ ქვეყანაში მეტი ინვესტიცია განვახორციელოთ. მედიასთან გამართულ პრეს კონფერენციაზე ბაინენსის დამფუძნებელი ასევე შეეხო ზოგადად კრიპტო ბირჟის სტაბილურობის თემასაც, რომელიც პროვოცირებული იყო რიგით მეორე უმსხვილესი კრიპტო ბირჟის FTX-ის ოფიციალურ გაკოტრებას ბირჟის კოლაფსის შემდეგ. ალბათ მაყურებელსაც ახსოვს, რომ თანხები მათ შორის დაკარგეს ქართველმა მოვაჭრეებმაც. ჩანკვენ ჟაო აღნიშნავს, რომ ბოლო სამი თვის განმავლობაში ბაზარზე ტყვეები ნამდვილად შეინიშნება, თუმცა კონკრეტულად მათ კომპანიასთანაც ყველაფერი ხელობაში არ არის, მათ მომხმარებელთა დაცვის უფრო კარგი მექანიზმები გააჩნიათ და მიუხედავად იმისა, რომ ამ ეტაპზე გარკვეული არასტაბილურობა შეინიშნება, გრძელვადიან ჭრილში დანახული სურათი კრიპტობაზრის მაინც საკმაოდ დამაიმედებელ სურათს ქმნის. კრიპტობაზარი ახლა რთულ პერიოდს გადის, თუმცა ეს სექტორის მოკლევადიანი შეფასება. მხოლოდ ერთი მოთამაშის არასწორი მენეჯმენტით მთლიანად ინდუსტრიაზე ვერ იმშელებ. კრიპტო ბირჟას უფრო მეტი დაცულობა და მეტი გამჭვირვალობა სჭირდება, რათა ფინანსური დანაკარგები ავირიდოთ. აუცილებელია რეზერვების არსებობაც. კრიპტოვალუტის ფასები, ინვესტიციები და კრიპტოაქტივების მფლობელი ადამიანების რიცხვიც მზარდია, რაც საბოლოო ჯამში დამაიმედებელ სურათს ქმნის. ბაინენსის წარმომადგენლობა ამ ეტაპზე საქართველოში მხოლოდ ორი ადამიანი შემოიფარგლება, თუმცა დამფუძნებელი პარალელს ავლებს დუბაისთან, სადაც ზუსტად ერთ წელში დასაქმებულთა რაოდენობა 600-მდე გაიზარდა.